აქაც ამოხიდგა ხაბეიშვილს, ჟურნალისტებს, მარტო TV პირველის არა, ყველა სხვა დანარჩენს, ნორმალურ ადამიანებს, ეს მთელი ეს წლები რომ დასძინოდით, თურმე მართლები მყოფილვართ. მოусმინეთ. ესე იგი, რასაც TV პირველი ლაპარაკობდა, ესე იგი მართალი ყოფილხართ. გადაეცით ოსკარი იმას შავ ნოდარას მაშინ. ვიღაცეები რო აქილიკებდნენ ამ შავ ნოდარას, ესე იგი ეს კაცი ყოფილა ვარსკვლავი. დასვით ეს კაცი პრემიერ-მინისტრად, შავ ნოდარა. და ელისო კილაძე დანიშნეთ იმისი უსაფრთხოების მინისტრად კიდე. მაშინ ეს ხალხი მართლები ყოფილა, რომ კორუფციაში ირჩობა ქულმე ქვეყანა და კატასტროფა ყოფილა მაშინ. ეს 13 წელი ვიყავით ჭაობში, ახლა ლილუაშვილს წაყენებული აქვს ბრალი, რომ ბავშვებსო პარავდაო საჭმელსო ბაღებშიო, ხო? მარგველაშვილი უვარგისი იყო, ზურაბიშვილი უვარგისი იყო, პრემიერ-მინისტრები უვარგისი იყო და ვერ გავიგე, აბა ვარგისი ვინ არის და ეხლა კიდე ამბობენ რიგში კიდე სხვებიც არიანო, ვინც არ არის დაჭერილო და აბა რა იყო კარგი ამ 13 წლის მანძილზე მაინტერესებს. აბა რა იყო კარგი, რა მოხდა მაინტერესებს, თუ ყველა პრემიერი და ყველა იყო ცუდი. აბა თქვენც გაგინათ და გონება თუ არა ჯერ?